მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი Brawl Stars-ის ვიდეოთი. დღევანდელ ვიდეოში ავიღებ ახალ ბრაულერს. მერე რა თქმა უნდა გავტესტოთ და ვნახოთ როგორი ბრაულერია და ღირს თუ არა ზოგადად ამ ბრაულერის აღება. ავიღოთ ჩვენი 500 კრედიტი ეხა Brawl Pass-იდან და გავხსნათ დამიანე, ცოტა დამაგვიანდა ამ ბრაულერის გახსნა, შემდეგი ლუ იქნება, მაგრამ მანამდე დიდი დროა. მოკლედ ავიღეთ ჩვენი ახალი ბრაულერი დამიანე, რომელსაც დავაყენებ ეხა და გავაძლიერეთ, მოდით პირველ რიგში, სადამდეც გაძლიერდება, შეიძლება რომ პრესტიჟზეც ავქაჩო, თუ ამ ვიდეოს ექნება გპირდებით, თუ ამ ვიდეოს ექნება 150 ლაიქი, ავიყვან ამ ბრაულერს პრესტიჟ 1-ზე. მოდით ეხა უკვე დავაყენოთ და ვნახოთ ჯერ სოლო შოუდაუნზე გავტესტოთ და შემდეგ უკვე 3-3-ზე და გავიგოთ სად უფრო კარგი არის. დავიწყეთ მეგობრებო სოლო შოუდაუნი, არ დაგიმალავთ და ამ ბრაულერით ნათამაშები მაქვს უკვე ერთ ვიდეოში თუ გახსოვთ, როცა გავტესტე, ოღონდ მეგობრის აკაუნტზე, მაგრამ ჩემ აკაუნტზე ავიღე და რო არ გადამეღო ამ ყველაფერზე ვიდეო და კიდევ თავიდან არ გამეტესტა, ალბათ დანაშაული იქნებოდა. გამოვიყენე ჩვენი გაჯეტი, რომელიც თურმე ყოფილა სიცოცხლის ამატების. მოდით ეხა ვეცადოთ მოვკლათ ფრენკი, ძალიან ძლიერი ბრაულერია სხვათა შორის, მაგრამ მე ძალიან გვიან ავიღე და რამდენად მოვახერხებ დიდ თასებზე აქაჩვას არ ვიცი, მაგრამ ვეცდები ყველანაირად, რომ პრესტიჟ ერთზე მაინც ავქაჩო. უბრალოდ ჯერჯერობით ცოტა დრო მაქვს რომ ვიდეოები გადავიღო და ასე შემდეგ. მოდით უკვე ბიბის გავურაშოთ და ნახეთ უბრალოდ რა ოფია და რა მარტივად გავანადგურეთ ბიბი. წავიდეთ ეხა, წავიდეთ, წავიდეთ. ნუ აქ მე მგონი რამოდენიმეჯერ როცა გაარტყა მოწინააღმდეგეს გევსება აქ რაღაცა სიძლიერე და ერთი ძალიან დიდი ზიანის მიყენება შეგიძლია რაღაცა გადახტომით. სუპერიც ძალიან გიჟობა აქვს და იმედია მალე გამოჩნდება ჩვენი შემდეგი ბრაულერები, რომ ისინიც მოვკლა. მინდა გთხოვოთ, რომ ამ ვიდეოში 14,000 გამომწერს მაინც ვეცადოთ რომ ავიდეთ, ამიტომ ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეოები, რასაც დავდებ. გავურაშოთ ეხა უკვე ფრენკს და ვეცდები ფრენკიც რომ მოვკლა, გავურაშოთ. სუპერი არის ძალიან გიჟობა, იმიტომ რომ ვერ გააღწევს ჩემი სუპერიდან და ესე მარტივად მოვიგეთ ჩვენი პირველი სოლო შოუდაუნი. ორი წუთით გამოვიდეთ, ეხა ავიღოთ საჩუქარი, ვნახოთ, შეიძლება რომ რაღაცა დავარდეს. ვნახოთ და დავარდა სპაიკიდან ძალიან კარგი რაღაც 14 ფაუერიანი. კი იცით, აქ ვაგროვებ მეგობრებო, რომ ერთიანად გავანადგურო შემდეგ ბოსი და მოდით ეხა უკვე ვითამაშოთ ბრაულ ბოლი. ბრაულ ბოლს მარტივად მოვიგებ ალბათ, ამიტომ ორი მეჩი ვითამაშოთ ბრაულ ბოლზე. დავიწყეთ ბრაულ ბოლი, იმედია რომ მარტივად მოვიგებ, არ მინდა ეხა რომ უცებ-უცებ მოვიგო, ამიტომ ვეცდები რომ ცოტა კარგი მეჩი გამოვიდეს და ბევრ ქილებს გავაკეთებ, ვეცდები ნუ ყოველ შემთხვევაში რომ ბევრი კარგი მომენტი იყოს, გავანადგურეთ ესენი და ძალიან მარტივად შეგვიძლია გოლის გატანა, მაგრამ მოდი ჩემიანს მივცემ და ჩემიანს გავატანინებ. ეხა უკვე გავრაშავ სუპერით და ვნახოთ სუპერით როგორი გამოგვივა გარაშვა და არაფერც არ გამოგვივიდა, იმიტომ რომ ვერ მოვახერხე ჩემ სუპერში რომ მოწინააღმდეგე ბრაულერები, ასე ვთქვათ, მომეხვედრებინა, მაგრამ აქ ძალიან კარგად გავრაშეთ, რა ხდება ვერ უყურებ. მე მგონი ეხა გოლსაც გავიტანთ ორი წამით. არა, შელი მომკლა ძალიან ცუდად, მაგრამ ნუ არა უშავს. ნახოთ, გავჩდეთ და წავიდეთ უკვე შეტევაში. დამიწერეთ თქვენ თუ აიღეთ ახალი ბრაულერი, ან როგორ მოგეწონა, ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო ბრაულერია. როგორც სირიუსი იყო ძალიან კარგი ბრაულერი თავიდან რო გამოვიდა, ისეა ეს ბრაულერიც, მაგრამ ნუ ნახოთ მაინც. კეიზი ძალიან კარგი ბრაულერია. მე მგონი სამივე რაღაცა ერთნაირი წოდების არის, ანუ როგორც ლეჯენდარი არის, ასევე არის მე მგონი ესენიც. გავიტანოთ ეხა მარტივად გოლი. გავიმარჯვეთ ეს მეჩიც, ავიღოთ ჩვენი საჩუქარი, რასაც მოგვცემდა და კიდევ ერთი მეჩიც ვითამაშოთ და ვნახოთ იქ რა მოხდება. დავიწყეთ მორიგი მეჩი და დღეისთვის საბოლოო მეჩი დღევანდელ ვიდეოში. იმედია რომ ძალიან ბოტები არ იქნებიან მოწინააღმდეგეები, არ მინდა რომ მალე დამთავრდეს და მინდა რომ კარგი თამაში გამოვიდეს. ნუ ჯერჯერობით როგორც ხვდები არიან ბოტები, იმიტომ რომ ძალიან მარტივად ვიგებთ. ნუ მარტივად, რასაც ქვია მარტივად, თან ისინი გამოყვნენ play again-ზე, რაც ძალიან ცუდია, არ მჭირდებოდა ეხა ამათი გამოყოლა. მოდი ეხა უკვე გადავხტეთ, ჩვენ სუპერში მოვაქციოთ და ვერ მოვაქციე, ძალიან ცუდად ვითამაშე და შეიძლება ეხა გოლი გაგვიტანოს სხვათა შორის და ძალიან კარგი იქნება თამაში უფრო კარგ სანახაობრივს გახდის. მოდით, მოდით ვეცადოთ, მოვკალით ერთი, მოვკალით ერთი, მოვკალით მეორე ძალიან კარგად. გავურაშავ ეხა შელის, შელიც მოვკალით, ნუ მე არა ჩემიანმა მოკლა და წავიდით ეხა უკვე შეტევაში. ვნახოთ შეტევაში რას ვიზავთ, გადაუგდოთ ჩემიანს. აქეთ ედგარი მოდიოდა და ედგარი ძალიან მარტივად მოვიშორეთ, გადავაგდებ ისევ წინ, მოდი ჩემ გაჯეტს ჩავირთავ, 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 სუპერი სადა მაქვს, სუპერი მინდა ეხა რამენაირად. გამოვიყენე ჩემი სუპერი, ვნახოთ რა ხდება, ჯერჯერობით ვერ გავიგე. ძალიან გიჟურად ვთამაშობთ და მე მგონი რომ უმარტივესად გავიტანთ ეხა გოლს, ჩემიანი გაიტანს. და ესეც ასე ერთი გოლიც გვინდა რომ მოვიგოთ ეს მეჩი, ამიტომ მოდი პირდაპირ შეტევაში წავიდეთ. ავიტანე მაინც გოლი, მოვიგე უმარტივესად დღევანდელი ვიდეოს საბოლოო მეჩი და ესეთი გამოგვივიდა. შემიძლია გითხრათ, რომ 3-3-ზე ძალიან კარგი ბრაულერია. უბრალოდ ისაა, რომ ახლოდან შეუძლია ტყვიები გაარტყას მოწინააღმდეგეს და უფრო ტანკ ბრაულერად ითვლება თუ არ ვცდები. ამიტომ სოლო შოუდაუნზე მე უფრო ვითამაშებდი. თუ ავა ეს ვიდეო გპირდებით, რომ ავქაჩავ ახალ ბრაულერს 1000 თასზე და დაიდება მან ყველაფერზე ვიდეო. ასევე ძალიან გთხოვთ, რომ გამოეწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.